ეს არის შემოსასვლელი, ესეთი, საიდანაც ნაწილდება ესე ოთახებში, ერთი ოთახი, ორი ოთახი, სამი ოთახი. აქეთ შედიხარ უკვე სამზარეულო სივრცეში. ესეთი, სადაც თავისუფლად დგება მაგიდა კედელთან. ესენი შეგვიძლია რა ვიცი წავიღოთ, შეგვიძლია დავტოვოთ. აქეთ არის სველი წერტილი. ესეთი, ანუ იცით, მოწესრიგებული. უნიტაზი, ხელსაყვანი, განათებით, ყველაფრით. აქ არის ერთი ოთახი, რომელიც რეალურად შეიძლება როგორც ოთახად გამოიყენო, როგორც არქივად, როგორც, რა ვიცი, რითაც უნდათ. ეს არის დაახლოებით სამი, ორ ნახევარზე, სადღაც 10 კვადრატი, 10-11 კვადრატია ეს ოთახი. ესე. ნუ გამოჩნდეს. ეს არის შემოსასვლელიდან მარცხნივ. მერე მივდივართ, არის ესეთი სივრცე, სადაც შეიძლება მაგიდის დადგმა. მარტივად მაგიდის დადგმა აქაც შეიძლება, საკმარისი სივრცეა შუაში. აქედან შევდივართ ამ ოთახში, რომელიც არის შედარებით დიდი ზომის. ეს არის დაახლოებით არ ვიცი რამდენი, 30 კვადრატი სულ მცირე, რომელიც გადის აივანზე, როგორც ხედავთ, თავისი კონდიციონერით. ეს არის მეორე ოთახი, ესეც იქნება სადღაც 15 კვადრატული დაახლოებით. აქაც არის ძალიან კარგი სივრცე სათავსოებისთვის. და ეს არის უკვე მესამე ოთახი, როგორც გითხარით, სამი ოთახი გადის აივანზე. შესაბამისად სამივეს აქვს თავისი განიავება და უკვე ეს სამზარეულო და სველი წერტილი ერთ მხარეს არის მოქცეული.